დავიდა და მინდა ყველას ახლა ერთად ხომოთ სიმბოლურად ერთად დავითვალოთ. 10 8 7 6 5 4 3 2 1 მოჩა. ეხლა მინდა ხოლმე ძალიან ყურადღებით მოვისმინოთ მართლაც. ძალიან ჩვენ ავტომატურად გავხდეთ გესმით ის პასუხისგებლობა, რომელიც ჩვენ ყველას ერთად გვაქვს. აქ არავინ არ არის რუსული გასაგებად, აქ ვართ ყველა რუსული ჩვენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი საქმის გასაკეთებლად. ომასრეა. ამიტომ უპირველეს ყოვლისა თქვენად ხედავ ამ ყველაფრის ორგანიზატორებს, ადამიანებს, პარლამენტარებს, ნაპარლამენტარებს, გასპარლამენტარებს, სამოქალაქო საზოგადოების საკითხებს, ჩვენი ხელოვნებისა და კულტურის საუკეთესო წარმომადგენლებს. ჩვენ მინდა შემოგთავაზოთ, რომ ახლა ჩვენთან ერთად შვიდობიანად, შვიდად, ნარად ავიდეთ სახელმწიფო კანცელარიასთან და მოვითხოვოთ, რომ გამოვიდეს პრემიერ-მინისტრი და დაგველაპარაკოს. ყურადღება! ჩვენ გვინდა ამიტომ უპირველეს ყოვლისა ამ ადამიანებს ჩვენ გვინდა გთხოვოთ, რომ ხელის აწევით მოგცეთ უფლება და მანდატი, რომ წაუძღვეთ ამ სხდომიან მანიფესტაციას. გთხოვთ ყველას, მეგობრებო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას. ახლა ტექნიკური საკითხი რამდენიმე, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ახლა დავიწერებით დიდ ხარეს. იქ ნახავთ, გამოჩნდება დიდი გაშლილი ბანერი, რომელიც ორი დიდი გაშლილი ბანერი, რომელსაც ჩვენ წაუდგებით წინ და გთხოვთ ყველანი, არავინ არ გასცდეს ამ ბანერს და გამოყვეთ შვიდად, ზნარად, ჩვენ შვიდობიანი, არაცალადობრივი, კონსტიტუციური, დემოკრატიული მსვლელობით. ჯერ ჩვენ ჩავალთ, გაიშვება ბანერები და მერე გამოყვეთ. შემდეგი მოსავლეთა სასახლის ხარეს კიდევ ვიმეორებ, გაშლილია ორი ბანერი. ახლა ჩვენ იქ მივალთ, ის ბანერები ჯერით იქნება. მერე გთხოვთ, რომ წამოყვეთ, ვისაც გაქვს სურვილი, ჩვენ ერთად სახელმწიფო კანცელარიის. ამასთანავე გთხოვთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვართ შვიდობიანი მანიფესტანტები, შვიდობიანი დემონსტრანტები. არა უყვეს არავინ პროვოკაციას, წავიდეთ, მივიდეთ და მოვითხოვოთ. ამ კანონის უკან დაბრუნება და დაკავებულების გათავისუფლება. გასაგებია, მეგობრებო.